რამდენად სამართლიანია ის მოთხოვნა, რომლითაც ქართული ოცნების ლიდერებს მიმართავენ? ახლა პირდაპირ ეთერში ჩვენ შეკითხვებს კოალიციის იურისტი შალვა თადუმაძე უპასუხებს. ბატონო შალვა, მოგესალმებით. მოგესალმებით. შესწორება შევიტან, მე გახლავართ ბიძინა ივანიშვილის და კახი ყალაძის ადვოკატი და არა კოალიციის იურისტი. აქედან გამომდინარე, სრული უფლება მაქვს სრულად მოგაწოდოთ ინფორმაცია მათ ანგარიშებთან დაკავშირებით. აი, ჩაგეკითხებით ახლა კითხვას განსხვავებასთან დაკავშირებით. აქამდე კონტროლის პალატას. კი ბატონო, ძანეთ. დიახ, აქვს თუ არა ფინანსური მონიტორინგის სამსახურს კანონის მიხედვით უფლება, რომ ამ შემთხვევაში ივანიშვილისა და კალაძის მიერ ანგარიშიდან უკვე მოხსნილი თანხის ისევ უკან დაბრუნება მოითხოვოს? კახა კალაძესთან მიმართებაში, როდესაც პირველად იყო მოთხოვნა, რომ წარედგინა ხარჯდაგრიცხვა, ჩვენ მივმართეთ ფინანსური მონიტორინგის სამსახურს და თხოვეთ, რომ კონკრეტული მუხლი მიეთითებია, რის საფუძველზეც ის ამ მოთხოვნას აყენებდა და კონკრეტული მუხლი მიეთითებია, რის საფუძველზეც კახა კალაძე ვალდებული იყო, რომ აღნიშნული ხარჯდაგრიცხვა ქონოდა. მიუხედავად ამისა, ამ სამსახურმა, როგორც ნახეთ, მის განცხადებაში კონკრეტული მუხლი ვერ მიუთითა. შესაბამისად გულისხმობთ, რომ მან ვერ იპოვა ეს მუხლი, რადგან არ არსებობს, შესაბამისად მას არ გააჩნია არც უფლებამოსილება და არც კახას გააჩნია ვალდებულება ანგარიშ ფაქტურები ან რაიმე სხვა სახის დოკუმენტები წარადგინოს ფინანსური მონიტორინგის სამსახურში. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რაც არის ამ კონკრეტულ განცხადებებთან მიმართებაში, აქამდე ჩვენ ქონდა უკანონო დაუსაფუძველი და უსაფუძვლო მოთხოვნები და ჯარიმები და გადაწყვეტილებები. დღეს ჩვენ მივიღეთ ბიძინა ივანიშვილთან მიმართებაში სამარცხვინო წერილი. მის წინარსი დაახლოებით ესეთია, რომ ბიძინა ივანიშვილს ნათია მოგელაძე მიმართავს და ეუბნება, რომ თქვენს მეუღლეს უთხარით, რომ ფული რომ მოხსნა თავის ანგარიშიდან, დააბრუნოს თავისივე ანგარიშზეო. ეს, მე მგონი, შარიათის კანონებსაც გაცდა, იმიტომ რომ როგორც წესი ოჯახის წევრები თანასწორუფლებიანია და არც ერთ მათგანს არ აქვს უფლება რაიმე მითითება მისცეს ერთ წევრს რაიმე მოქმედების შესრულებაზე. რაც შეეხება კახა კალაძესთან მიმართებაში, სასაცილოა უბრალოდ გადაწყვეტილი მოთხოვნა, რადგან კახა კალაძეს სახელმწიფო დღეს ეუბნება, რომ თანხა დააბრუნე საბანკო ანგარიშებზეო, რომელიც ერთი კვირის უკან დააყადაღა. დიდი სურვილიც რო ქონდეს კახა კალაძეს ამ ანგარიშებზე თანხის შეტანის, უბრალოდ ფიზიკურად არ შეიძლება, რადგან ანგარიშები დაყადაღებულია. აი, ესეთი გადაწყვეტილება ორივე შემთხვევაში მიღებული. დიახ, ბატონო შალვა, ჩვენ რამდენიმე წუთის წინ მოვისმინეთ უკვე კახი კალაძის პირველი განცხადებაც ამ საკითხთან დაკავშირებით და ის ამბობს, რომ ელემენტარულად სახელმწიფო აუდიტთან მიმართ მას არანაირი ვალდებულება არ გააჩნია, რომ ზოგადად ხარჯთაღრიცხვა წარადგინოს და შესაბამისად ის არაპირებს ამ გატანილი თანხის ანგარიშზე უკან დაბრუნებას. მაშინ რას გეგმავთ თქვენ, როგორც ბიძინა ივანიშვილისა და კახი კალაძის ადვოკატი? როგორი იქნება თქვენი საპასუხო ქმედება მოგელაძის ახალი მოთხოვნის? ჩვენ წერილობით მიუმართეთ. ჩვენ წერილობით მიმართეთ, კიდევ ერთხელ თხოვეთ, რომ მან კანონის საფუძველზე გვესაუბროს და არა იმპროვიზაციებით კანონის და რაღაც თავისი მოთხოვნების მიხედვით, რომ ყველა ვარიანტი უნდა წარადგინოს პირმა თურმე ანგარიში თავისი ნაღდი ფულის ხარჯვის შესახებ, მიუხედავად იმისა, რომ მას ამის უფლებამოსილება არ გააჩნია. ჩვენ წარუდგინეთ მტკიცებულებები იმის, რომ ეს თანხა არის ლეგალური. ჩვენ მიუთითეთ კონკრეტულ მტკიცებულებებზე, რომელიც მას გააჩნია სამსახურში, რომელზეც ამბობს, რომ ოფიციალურად მაქვს მოპოვებულიო. თუ კარგად გაეცნობა საქმის მასალებს და კარგად გაეცნობა კანონმდებლობას, რომელიც მის სამსახურის ფუნქციებს არეგულირებს, მივა იმ დასკვნამდე, რომ აღნიშნულ საქმეს პერსპექტივა არ აქვს და უმჯობესი ადმინისტრაციული წარმოება ამ მიმართულებით მან შეწყვიტოს. ბატონო შალვა, ჩვენ ნახეთ, რომ უკვე დაახლოებით ერთი კვირის წინ თავიდან ეს ყველაფერი დაიწყო, იმით რომ კახი კალაძეს ორი კვირის წინ დაუყადაღეს ჯერ საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით მთლიანად ყველა საბანკო ანგარიში, შემდეგ ამას მოყვა უკვე ერთი კვირის წინანდელი განცხადება, წერილი, რომელიც თქვენ მოგელაძის სამსახურისგან მიიღეთ, სადაც ის ხოვდა, რომ წერილობით ყოფილიყო წარმოდგენილი ხარჯთაღრიცხვა კალაძის მხრიდან თანხის ხარჯვის შესახებ და ამაზე თქვენ საპასუხო წერილი გაუგზავნეთ. შემდეგ უკვე ეს ახალი წერილი ხდება ყოველთვის ცნობილი. რას უკავშირებთ თქვენ თელამ კამპანიას? რა არის მიზეზი? როგორც თქვენ ეგ თქვენ ყველაფერი არ ექომდებარება კანონს, მაშინ რა არის ამ კამპანიის მიზეზი? ამას უკავშირებ. ეს არის პოლიტიკური დევნა პირდაპირ და მცდელობა იმის, რომ რაღაც ფინანსური რესურსები კონტროლ ქვეშ დაიქვემდება, რომ მიუხედავად იმისა, მათ აქვს თუ არა ამის უფლება. კანონში წერია, რომ მონიტორინგის სამსახური ფიზიკური პირების ვაში ახორციელებს მონიტორინგს საარჩევნო მიზნების მქონე პირის მიმართ საარჩევნო ფონდებთან დაკავშირებით და
Իրա դանգարիշեպտան դակավշիրեմիտ։ Ակիդան գամոնդինարի մոնիտորինգի սամսախուրս արգայաչնի այս ուպլեպամոցիլեպա, մագրամ դաժինեպիտ իտխոս աղնիշնուլի ուպլեպամոցիլեպա, գանախործիելոս դա մի իղոս ինպորմացիա Tu apirev batono shalvarom himartoti gibe saertashoriso organizatsieebs anu ra prevensiis sakhit ra mokmedebebis gatarebas gekmavt Chven gamouqenebt qvela resurs romel chida samartlebris tsheshi gvazleb shesad მართოთ ნებისმიერ ინსტანციას, ნებისმიერ უწყებას და გამოვიყენებთ საერთაშორისო რესურს და ყველა იმ შესაძლებლობას, რომლითაც ერთხელ და სამუდამოდ დასრულდება ესეთი საკუთარი იმპროვიზაციი და საკუთარი გადაწყვეტილებებით ადამიანების ჯიბეებში ხელის ფათური. და ბოლოს შეკითხვას დაგისვამთ, ბატონაშალო, თუ გაქვთ გათვლილი წინასწარის რისკები, რომლებიც ამ შემთხვევაში თქვენს საპასუხო ქმედება შეიძლება მოხვეს, ანუ უშვებთ თუ არა, რომ იგივე ამ შემთხვევაში მოითხოვან უკვე ივანიშვილის ანგარიშების დაყადაღება, რას მოელით ამ შემთხვევაში? ყველაფერი არის გათვლილი. ყველაფერი არის გათვლილი. არაფერი არ იქნება. ყველაფერი არის გათვლილი, არაფერი არ იქნება ჩვენთვის მოულოდნელი. ჩვენ მოქმედებთ ისე, როგორც კანონმდებლობა გვაკავებულებს. გასაგებია. გმადლობთ შალვა თადუმაძე, ბიძინა ივანიშვილისა და კახი კალაძის ადვოკატი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს პირდაპირ ეთერში.